მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ულამაზესი ტარო. აი ეს. ასე თემაზე, ბედი, იღბალი და გამარჯვება. ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 4 პოზიციად. პირველი, როგორ ხედავთ ტარო? მეორე, თქვენი ბედი, როგორ ხედავს თქვენს ბედს ტარო? მესამე, იღბლიანობა, რაში გაქვთ იღბლიანობა, ხო? რაში გიმართლებთ, ან რაში გაგიმართლებთ? მეოთხე, გამარჯვების პერსპექტივა, ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ეს ადამიანი, ვინც ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. პირველი, ესე იგი, როგორ ხედავთ ტარო? აი ეს. პირველი, მეორე, თქვენი ბედი, როგორ ხედავს თქვენს ბედს ტარო? რაც გარგუნად სამყარო, ნახოთ. მესამე, იღბლიანობა, და როგორ ჩანს, რაში ხართ იღბლიანი, ან რაში იქნებით იღბლიანი? მეოთხე, გამარჯვების პერსპექტივა, რაც გაქვთ დასახული მიზნად. ყველას გვაქვს ხო რაღაცა მიზანი, თქვენც გექნებათ რაღაცა მიზანი. გამარჯვების პერსპექტივას გაჩვენებთ ეს არგანი ბოლოში. მეოთხე, აჰა, საინტერესოა. კარგით, დავიწყოთ. პირველი, როგორ ხედავთ ტარო? როგორ ხედავთ ტარო? ოხ, რა ხდება? რაღაცა დამთავრდა, რაღაცა დამთავრდა თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ისეთი ტკივნეული რაღაც დასრულდა, დიდი ტკივილით, დიდი ემოციებით, დიდი განცდებით და ასე შემდეგ. და თქვენთვის მე არასოდეს არ მითქვამს, რომ განსაცდელი, ეს არის სულის კურნალი. დიახ, განსაცდელი, ეს არის სულის კურნალი და ამავე დროს სამყაროს მიერი გაკვეთილი. რატო მოხდა, რისთვის მოხდა? შეეკითხეთ საკუთარ თავს. იყო თუ არა ეს თქვენი ბედის ხაზმა მოგიტანათ. მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ თქვენ შესვათ აი ეს ფიალა, რაც მოგიტანათ ბედის ხაზმა. თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ ეს სიტუაციები. უამრავი ვარიანტები არსებობს. რაც მოაქვს ბედის ხაზს, ყველაფერი კი არ უნდა მიიღოთ. თქვენ შეგიძლიათ, რომ შეცვალოთ სცენარი თქვენი ვარიანტით, გადაასხვაფეროთ. მოკლედ, რაღაცა განსაცდელი დგას ეხლა, შეიძლება უკვე იმყოფებით, ან შეიძლება უკვე გადავიდა წარსულში. მოკლედ, ესე ჩანს. კოშკი, ვინც იცის, კოშკი, რასაც ნიშნავს ტაროში. ნახოთ ამ კოშკზე ახლა ავაგოთ ინფორმაცია, რა ხდება. კოშკი, რომელიც დაკავშირებულია ცხრიანის კვერთხებთან. ცხრიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი ფიქრობს, რომ შეაბიჯოს რაღაცა სიტუაციაში, მაგრამ ვერ ბედავს. ვერ ბედავს, იმიტომ რომ ახსოვს, ნუ რაღაცა მწარე გამოცდილება აქვს, რაღაცა ინფორმაციები, რაღაცა სიტუაცია, ფიქრობს, რომ ეს სიტუაცია მე არ გამომადგება. მაგრამ ნახეთ, რა ხდება, ეს არის თქვენი სიტუაცია. ეს არის თქვენი სიტუაცია და თქვენს ხელთ არის უპირატესობა. მოგესმით? თუ თქვენ ქვეცნობებს უნდა შეეკითხოთ, თუ თქვენ ვერ გზნობთ, ვერ იგზნობთ თავს, აი ესე წარმოსახვაში, უცხო წარმოიდგინოთ, რომ თქვენ უკვე ხართ იმ სიტუაციაში. თუ თქვენ ვერ იგზნობთ თავს აი ამ წარმოსახვაში კარგად და კომფორტულად, მაშინ ეს თქვენი სიტუაცია არ არის. მაგრამ თუ თქვენ წარმოიდგენთ თქვენს თავს, რომ უკვე ბედნიერი ხართ, ისიც მოყვებათ, სიტუაციაც მოყვებათ, იქ ადამიანები არიან, რომლებსაც უყვარხართ და კონკრეტული პიროვნება, რომელსაც უყვარხართ, მაშინ რა თქმა უნდა გადადგათ ნავიჯი. მოგესმით? ქვეცნობიერს ელაპარაკეთ, ელაპარაკეთ საკუთარ ხმას, ის აუცილებლად გეტყვით სიმართლეს. და ვნახოთ მაინც აი ამ პირველს, როგორ ხედავთ ტარო თქვენ, რას აპირებთ? ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, არც ისეთი სირთულე არ არის, როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ, როგორც თქვენ აღიქვამთ არსებულ სიტუაციას.
situația romelit șeliba dalagdes dialogit, raduna țara, civilizebulat. Șeliba dalagdes dialogit, ibatono, și dobienat. Magram ragat umgat, ak koshki amovi, da mil picroprom, ubralot tkveni ahkma, eseti. Ai am situații, smi martragat nert, artulept, hitko situația, sula țara, ise, mzimet, rogost tkven goniat. Aba mi-a hotărât, ai es koshki, minda isev koshk se șevetit ho. Risit kmasurs, ai am arkans, metek smeti arkans, koshks, tkventani martebași. Acum am uitat meciul meti arcani, varsclavi. Situația n-am duilat aris cătargos da zabuli, da energeticul doneze ca sub tavi bas sagirueps. Koshki și s-a nici navigam zmenti am hrif. Energeticul tvasa zrezit koshki a sub tavi bas gada zarevat. Da mohteba girevat ca sub tavi bas. Ai fortuna. Trebuie să rot cu un scorobaci fortuna. Rotat fortuna tkven kenaris. Pe disbolbali sat kvenot tatrialteba. Na hot rogor kuznot tavs tkven. Pertxebis paji amovita. Nu chen tkven chan khart ak ragatsa mizan dasakhuli chanafikrebit. Zaintereso chanafikrebit. Da, mizanit, magram și un gari rohart, ragazam ari nia da giro mararizak. Ase tkvat, jer arhart, ise momcifeul, ise gazrdili arhart rom, tkven miagtziot, aiam tkven chanapikrs. Jer ragazebi una mohtes kidev, hogesmit, nuchkarobt. Qelaperi ikneba tavis droze. Meore. Meoreze gadavit, tkveni bedi, rogor khedavs tkvens beds taro. Tkveni bedi. Ac am avut de șuianist asebi, că ori toți neba picri, toți neba și opna ghiuart. Picri da tanat rogori picriți, ez picrebi sul, ar sul și rogada paucata, izeti picrebia. Ar sul și han sul ze picrot, han arg ze picrot, mă grăm nahitrari, adamienis, hasieti rogori, a upro axon deba, tsudi, tsudi informația. Roțat arsul ze picrops, olotis arată tsud ze picrops, icit, argi zalien tsota axendeba. Arada irigit romigos, upro ugetesi ikneboda, čueni momavlistvis, argat romigot, ganzobili, pozitivurat, pozitivur ganzobas, moaks pozitivuri momavali. Datrugonul ganzobas, moaks datrugonul, da sa nerviul momavali. Amitom, a controlit tkveni picrebi. Ez gaxordet, ez ugot gasahebi. Aici, să-i dăm lucra să aibă. A controlat că nu picrebi. Da, în așteptăm ceai zilet. Picrebși, ho, răgaz negativ picrebși. În tot ce ai gămoi prizlet, tăi răgaz de este daici cumitet. Ai xelebi an răgaz sau. Da, utcarit să cutar tavs meu, xedav să cutar tavs, xedav realobas, xedav realobas. Rom ai zagi hot picreb, ma ho. În tot ce ai picrebi ce an atulet, meti pozitivită, meti date bietit. Gairimet, gairimet. Echla am oțneba să ne dacă și revit mai interesat să fie. Sad mi dis tkveni oțneba. Sait mi dis ufrosurat. Sait mi dis tkveni oțneba. Tkveni oțneba mi dis am gmați uilisken. Am gmați uilisken romema cotarikos, nu raga țaram din metristin, ci ilba gușina, ci ilba tkesat smuhta e sambavi. Ragaținerit, mokshamat hasiace, mokshamat esaris, ititokori adamiani, ahireboli adamiani, da, mizezeps roezeps, aiseti adamiani, mizezeps. Ro, ondat, moahdinus, ragaținerit, usiamuneba, aiseti pirovneba, tuhenarunat, amoikot, aiseti adamiani, ankesse, aravitar, șemtholaș, unda icodetrom, ampirovnebis, sașualebi, tuhen gebrdvit, ertgari, vampirebi, energovampirebi, demonebi, o găsmit. Amadamian surs rom tkvenganc aigos energia. Sinavduleshi amadamianshia is energia, energovampiri, romelit xapavs tkvens energias. O găsmit, ar miset sašualebas et adamianebs, rom tkveni energia aigon.
მესამე იღბლიანობა, როგორ ხედავთ თქვენ იღბლიანობას და რო ვნახოთ და რა შეხართ იღბლიანი. როგორ ხედავთ იღბლიანს? აქ ჩანს აქ ჩანს რაინდის მონეტა. Მონეტების რაინდი უფრო სწორად. Მონეტების რაინდი ადამიანი რომელიც გაგვერდება. Სხვადასხვა ძალიან კარგი პიროვნებაა ეს ვიზიტას თქვენ ფიქრობთ, თუ ფიქრობთ, რა თქმა უნდა. Ან თუ ეხლა ფიქრობთ, ან იქნება მომავალში პიროვნება, რომელიც გაგვერდებათ. Და სხვადასხვა ნაბიჯის გადმოდგმა სურს, მაგრამ უფრო ჯერ აგვერდება სიტუაციას. როგორ იქნება, რა იქნება. Როგორ რაღაცა იცით, ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან, უნდა ნაბიჯის გადმოდგმა, მაგრამ არ ჩქარობს. Ეს ისეთი სიტუაცია, როცა აი ასჯერ გათვალე და ერთხელ გადადგინ ნაბიჯი. როგორ არის? ხო, რაღაც ამდაგვარ. აი ნახეთ. მონეტების რაინდი. Მოკლედ გიყურებთ ეს ადამიანი თქვენ დაბავ, ნახოთ ერთი რა ზიზავს ეს პიროვნება. Რა ზიზავს ეს პიროვნება? Აი ზუსტად ეს პიროვნება, რომელთანაც მოგივიდათ თქვენ გამათი, ხო? ხო ესეა. Იმიტომ იგივე არ განიამოვიდა შვიდიანის მონეტები, აი. Შვიდიანის მონეტები, უკაცრავად მონეტები კი არა და კვერთხები. Შვიდიანის კვერთხები მოგივიდა თქვენ აი კამათი ამ ადამიანთან და ტარო გირჩევთ თქვენ, რომ ეს კამათი უბრალოდ გადაიზარდოს დიალოგში. გადავიდეს დიალოგში. Თუ დაუშვათ ის არ გირეკავთ, თქვენ დაურეკეთ. ხო გესმით? Ან თუ ის გირეკავთ და თქვენ არ პასუხობთ, მაშინ უპასუხეთ. Რომ უბრალოდ მოხდეს ეს დიალოგი და გაირკვეს. Არც ერთ არ გინდა თქვენ დაშორება ამ არკანის მიხედვით. Არც ერთ არ გინდა დაშორება და გასვლა ამ ურთიერთობიდან და რატო წვალობთ, რატო იტანჯებით. Შვიდობა დადგება თქვენ შორის. Თქვენი ურთიერთობა ისევ გაგრძელდება. Ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Კი, რა თქმა უნდა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა არის. Და ვნახოთ ბოლოს მეოთხე გამარჯვების პერსპექტივა, ბედი იყვალი გამარჯვება. Ვნახოთ, აი ეს არის ძალიან მთავარი. აქ ჩანს ცხრიანი სხმლები. Ვინც ტაროში ერკვევა, ის მიხვდება, რასაც ნიშნავს ეს. Რა თქმა უნდა, თქვენი სევდა დასრულდება და გამოინათებს თქვენ ცხოვრებაში. Შეიძლება ითქვას, რომ რაღაც კოშმარული სიზმარივით გადაივლის. ხო გესმით? Აი ეს, დაბა ვნახოთ როგორ გადაივლის, ნახოთ, შევეკითხოთ. გადაივლის, დიახ, აქ ამოვიდა ისევ ცხრიანის კვერთხები, რაზედაც გესაუბრეთ ზეღან. სიტუაცია, რომელშიც ფეხის შედგმაზე უკან იხევთ. Რა იქნება, როგორ იქნება, არა მე რატო იმან, არა მე რატო უნდა გადავდგა ნაბიჯი, მე რატო უნდა დავურეკო, იმან დამირეკოს, იმან გადმოდგას ნაბიჯი და ასე შემდეგ. Ეს ჯიბრი არ შეიძლება. ჯიბრი დიდხანს არ გასტანოთ, თორემ შეიძლება დაშორდეთ ასე. ყველაფერს აქვს თავისი ზვარი. აი ნახეთ, როგორ ჩანს კონკრეტული პიროვნება. ორიანის ხმლებთან ერთად ამოვიდა, ვერ გადაუწყვეტი ამ ადამიანს. როცა ასეთ ყოყმანში ადამიანი, თქვენ უნდა დაეხმაროთ, ხო გესმით? ყოყმანობს ადამიანი. დასაკუთარ თავს ეუნება, რა გავაკეთო, როგორ გავაკეთო, უკან აუბრუნდე, არ აუბრუნდე, ნაბიჯის გადმოდგმა უნდა, თან უკან იხევს, ანუ თქვენ უნდა დაეხმაროთ. რა თქმა უნდა, თუ თქვენ გინდათ, თორე თუ არ გინდათ, ვინ გაძალებთ. ესე იგი, მეოთხე, ეს არის მეოთხე არკანი გამარჯვების პერსპექტივა. Ну, თქვენ თუ გინდათ ეს პიროვნება, რომ დაგიბრუნდეთ, მაშინ უნდა გადადგათ ნაბიჯი, იმიტომ რომ ეს ადამიანი ყოყმანობს, ფიქრობს. აბა მისი სურვილი, ვნახოთ ერთი, მისი სურვილი ამ ურთიერთობაში დაბრუნების. კი ბატონო, მისი სურვილი არის ძალიან დიდი. Შეიძლება ითქვას, რომ აი რო დაწვება, ხო? Რო დაწვება, მარტო თქვენზე ფიქრობს, იმიტომ რომ აქ ამოყვედი თქვენ, როგორც მონეტების დედოფალი. მისთვის მართლაც დედოფალი ხართ, შეუდარებელი. Ყოველ მხრივ ჭკუა გონებაში, ხედულება ფინანსურად ძლიერი და ყველაფერი. რატომაც არა. ყველაფერია თქვენში გესმით, როგორც ქალი, როგორც შესახე და როგორც ჭკუა, არ ვიცი, ყველაფერი. ხო და ეს ადამიანი კიდე დაარდობს, აი, რადღეშია, ნახეთ. Და ორჭოფობს, ფიქრობს, აქნა, ვერ გადაუწყვეტია. ისე მოვიქცე თუ ასე მოვიქცე, ანუ დროს თქვენ უნდა გაუადვილოთ აი ეს გადაწყვეტილება. Თქვენ თუ არ გადადგავთ ნაბიჯს,
სხვა გადადგავს და სხვას დარჩება ეს პიროვნება. გინდათ? Კი ბატონო, მაშინ თავი შეიკავეთ. ამასობაში სხვა გამოჩნდება, სხვაზე გადაერთვება. Ის სხვა შეაყვარებს თავს. Შეიძლება ეხლა თქვათ, რომ თუ ასე ადვილად შეიძლება შეუყვარდეს სხვა, მაშინ რა თმინდა ასეთი კაცი? ესია ჩემო კარგო, თუ თქვენ კარებს დაუხურავთ, თუ თქვენ კარებს მიუხურავთ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა გადაერთვება სხვაზე. Დღეს ისეთი დროა, რომ იშვიათოთ, რომ ვინმე ვიღაცას შეეხვეწოს. Იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქალია, ძალიან ბევრი კაცია, თავისუფლად დასაოჯახებელი და ასე შემდეგ და არავინ არავის არაფერს აღარ ეხვეწება, დამიჯერეთ მე თქვენ. Გამონაკლისების გარდა, ვისაც მიდრეკილება აქვს ფანატიზმისკენ, ზოგი არის მაგალითად ფანატიკურად შეუყვარდება ხოლმე ქალი. Როგორც კაცს, ასევე ქალბატონს მამაკაცი. Ეს არის უკვე ავადმყოფობა. Ფსიქოლოგებმა დაადგინეს უკვე, ეს არის ავადმყოფობა ფსიქოლოგიაში. Გადაჭარბებული სიყვარული, ეს აღიქმება რაღაცა უკვე რაღაცა სინდრომია უკვე რაღაც, ფსიქოლოგიური გადახრა. Ამიტომ ამას მკურნალობა სჭირდება. Ну, ზომიერება მოსულა ყველაფერში. Სამყაროს უყვარს ზომიერება. Ვისაც ზომიერებისთვის მეუგნია, ქვეყნის ღმერთისთვის მეუგნია, ამას ვიმეორებ ძალიან ხშირად და მართლაც ესია, მუხრან მაჭავარიანი სიტყვებია. Ძალიან ძალიან მომწონს ეს სიტყვები. Ძალიან. Მოკლედ შემოკარგებო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ბედი, იღბალი, გამარჯვება. Ну, в принципе, ხო ხვდებით, ჩვენ ხელშია გამარჯვება. Ჩვენს ჭკუაზე, ჩვენს გონებაზე. Გისურვებთ, რომ ჭკვიანური ნაბიჯები გადადგათ და ჭკვიანური სვლები გააკეთოთ, ასე უბრალოდ მოიგებთ. Და ნოიქნებით ძალიან იმპულსური. Კარგით. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. Ვინც მაგალითად იმყოფებით ანალოგიურ სიტუაციაში და გაინტერესებთ ინდივიდუალურად, როგორ განვითარდება ეს მოვლენები, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში და ვთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენს ჩაეკითხებით, მეც ჩავეკითხები და აი ესე მივაგნებთ ნამდვილ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, შეიარაღებული, გაწონასწორებული, დამშვიდებული და რა ვიცი, ყველაფერი. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და არ გამოგხშეთ პირდაპირი ჩართვები, როცა, ну, ზოგჯერ იქნება ხოლმე და აგრეთვე აი საჯარო გაშლებიც აღარ გამოგხშებათ მერე. Გამოიწერეთ ტაროს არხი. Მადლობთ ყველას, ვისაც გამოწერილი გაქვთ და მადლობთ ყველას, ვინც ეხლა იწერთ ტაროს არხს. Მომავალ შეხვედრამდე.